ბატონო გოგი, თქვენ ფილოლოგი ხართ, აი რა ხდებოდა მაშინ თქვენ უკვე უიყავით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი იყავით თუ უკვე იყავით პროფესიულ საქმიანობაში ჩართული? 74 წლიდან მე უნივერსიტეტში ლექციებს ვკითხულობდი. ახალგაზრდა ლექტორი იყავით. ასე ვთქვათ. სხვათა შორის, აი თამაზმა და მე გავაკეთეთ ერთი პატარა წიგნი, ეს დიდი დღე ქვია. 14 აპრილი, 14 აპრილამდე და 14 აპრილის შემდეგ. ეს ვაჩუქოთ ბატონ. ახოს რაც ეხლა რაზეც საუბრობდა ბატონი მაყვალ, ეს ის დღეა 14 აპრილი, რომელსაც თავის დროზე დიდი დღე უწოდა ოთარ ჩხეიძემ. და ესეთი დიდი დღე მე არ მახსოვს ამბობს და რომანის დაწერას აპირებდა ოთარ ჩხეიძე 14 აპრილზე. ჩვენ უბრალოდ დავსვით კითხვა აი ამგვარად. რა მიგვიყვანა 14 აპრილამდე? აი ესე. პასუხი რა არის ამის? დიახ, აი ამ საკითხზე ესეთი რატომ მივიღეთ ასე მტკივნეულად ისვლილება? რატომ გახდა აუცილებელი ასეთი რისკი? ის რისკი იყო, რასაც თქვენ აკეთებდით, იმიტომ რომ 56 წელი ცოცხალია მეხსიერებაში. გაგანია კომუნიზმია 70. სულ რაღაც ახალი გავლილია და დახვრიტეს ხალხი და ითქვა კიდევ ტანკები იყო და ჯარი იყო. რატომ წავიდა ქართველი საზოგადოება ასეთ რისკზე? ღირდა კი იმ რისკის ფასად ის, რაც აი ამ კითხვაზე გვინდოდა პასუხის გაცემა და პასუხი გვინდოდა კიდე გვეთქვა რომ აი 14 აპრილამდე აი წინა დღეები რა მოამზადა სტუდენტების როლი არის ძალიან დიდი, განუზომელი, მაგრამ იმის გარდა არის იქ სხვა ის ლექტორები არიან ის წერლები ისინი, ვინც იდეურად შეამზადა ის სტუდენტების კიდე. დაიცით ბატონო გოგი, ბოდიშს მოხდით რაღაცა ისმინა კერა. გადასვლა გავაკეთო იმ ლექტორებმა, თქვათ, ვისაც დღეს აი მაგალითად წითელი ინტელიგენციათ მოიხსენიებენ ხოლმე, ხო, რომ აი პრივილეგირებული იყო კომუნისტების დროს. დღეს ხო არის ხოლმე ამაზე ლაპარაკი. ანუ ეს ადამიანები პატრიოტიზმს ვდებდნენ ახალგაზრდებში, ამის თქმა უნდა. აი ძალიან საინტერესო აქ ჩვენ ეს ცადეთ აღგვედგინა აი ის ჯაჭვი როდის დაიწყო, როგორ დაიწყო და რანაირად დაიწყო ეს პროტესტი. 23 აკაკი ბაქრაძის აქვს თავისი დღიურები, სხვათა შორის ძალიან საინტერესო დღიურები. 23 მარტს ცეკაში დაიბარეს აქტივის კრებას რო ეტყვიან. და აი იქ გაცხადდა, რომ კონსტიტუციაში შედის ცვლილება. ერთადერთი ვინც პროტესტი გამოაცხადა ეს ატარებს შეკრებას ატარებს აგიტაცია პროპაგანდის განყოფილების გამგე და პროტესტი გამოთქვა მხოლოდ აკაკი ბაქრაძემ. იქ არიან თეატრალური საზოგადოებიდან მწერლები, იქ არიან მხატვრები, საერთოდ აი ეს შემოქმედებით და სამეცნიერო. ერთადერთი პროტესტი ეს იყო ბაქრაძის პროტესტი, აკაკი ბაქრაძის რომ ქართველი ხალხი არ მიიღებს ამ ცვლილებას. ლაპარაკი გაუმხილეს მაშინ რომ ცვლილება იქნება ეს, რომ საქართველოს სახელმწიფო ენა აღარ იქნება ქართული. რა თქმა უნდა დაუპირისპირდნენ, რა თქმა უნდა უმტკიცებენ აკაკი ბაქრაძეს, რომ ასე ჯობია. ნუ ცხადია ვერ გადაარწმუნეს იმ თათბირზე აკაკი ბაქრაძე და დატოვეს ის თათბირი ისე დარჩა ისე, რომ აკაკი ბაქრაძე გამოდის გარეთ და ეს ხმა გამოვიდა 23 მარტია და ხმა გამოდის უკვე ქალაქში რომ აი ასეთი ცვლილება მანამდე არ იყო მიქცეული ამაზე ყურადღება ასეთი ცვლილება ხდება და ეს რა უბედურების მომტანი შეიძლება იყოს და ამის შემდეგ მეორე დღეს უკვე კომუნისტში იბეჭდება პროექტი 24 მარტს კონსტიტუციური ცვლილების პროექტი ხო პროექტი ხო აი ამ კონსტიტუციისა პროექტი იბეჭდება და იმ დღესვე 24-შივე ისე ვიცავს თათბირს შევარდნაძე ისევ იმ შემადგენლობასთან ცოტა უფრო გაფართოებს როგორც აკაკი ბაქრაძე ბრძანებს და უკვე შევარდნაძეს მიყავს თათბირი შევარდნაძე აი ასე ახლა კი მოვისმინეთ რომ წინააღმდეგი იყო და მისი ემოციაცო ახლა საუბრობდა მაგრამ იმ თათბირებზე ნეტა შევარდნაძის პოზიცია რა იყო რა არწმუნებდა რაში არწმუნებდა ხო აი ის სხვათა შორის ძალიან საინტერესო რასაც კითხვაა ეს ორგვარი შეფასება აქვს შევარდნაძის აი იმ
რომ ერთი რომ შევარდნაძემ შეასრულა ძალიან დიდი როლი, რომ არ გავარდა ტყვია და რომ ჩვენ ეს შედეგი მოვიპოვეთ. და არის მეორე ერთ-ერთი ისტორიკოსის ასეთი სიცა, რომ ეს ყველაფერი იყო დადგმული, შევარდნაძემ და კგბ-მ გაითამაშეს, დაჭირდათ მათ ეს იმისათვის, რომ შემდეგ წინსვლა მომხდარიყო და ორი თვა, მაგრამ აქ რასაც ბაქრაძე ყვება, აკაკი ბაქრაძე ერთნიშნულოვნად შეფასება ძალიან ძნელია შევარდნაძის პოზიციისა. ეს წინა დღეს ატეხა, ასე ვთქვათ, პროტესტი გამოთქვა თათბირძე ცეკაში ბაქრაძე, მეორე დღეს შევარდნაძემ ისევ მიიწვია ბაქრაძე და მიცა სიტყვა. ახლა თან ოპონირებას უწევს შევარდნაძე ამას. რომ რატო ფიქრობთ ასე, რატო არ იქნება კარგი და ასე შემდეგ. იქ ამას ქვეტექსტი აქვს სხვა ბაქრაძემ უპასუხა. ვიკასირაძე ჩაერია იქ საუბარს, ცეკას მდივანი იყო მოგეხსენებათ. ქვეტექსტებით რატო კითხულობ კონსტიტუციას? ბაქრაძე უმართავს პოლემიკას, რომ ყველა ქვეტექსტი ახლავს და აი ეს კომენტის. რატო მოგვეცა ჩვენ ეს უპირატესობა? აი ესეთი მიდის და არ ხართ მართალი. შევარდნაძე ოპონირებას უწევს აკაკი ბაქრაძეს და თქვენ წარმოიდგინეთ რა ხდება დარბაზში. ძალიან ბევრი გაიწირა სხვადასხვის მაშინ იმ თათბირძე. აბა თქვენ რა სიტყვით და იქ არის აკადემიის პრეზიდენტი, უნივერსიტეტის რექტორი, მინისტრები არიან იქ, კულტურის და ასე შემდეგ. ზოგმა პირდაპირ თავი არის და პასუხს თქვა უნივერსიტეტის რექტორმა. აი ამ იმიტომ რომ არ ავად ვიყავი და არ დავდიოდი. აი რა სიზამ ხვალ რომი ხვალ თქვა შევარდნაძე შენ რა სიტყვი რა არიდებს თავს რა თქმა უნდა არ მოსპირდები სათქმასთან. ვიღაცები არიან თქვა და არასახელებს გვარებს, თანამდებობებს ასახელებს აკაკი ბაქრაძე. ნუ ჩვენ რა ბედნიერება გვაქვს, ჩვენ თუ არ რუსული იქნება აი ესეთი ისეთებიც იყო ვინც ბედნიერი იქნებოდა. თათბირძე ლანძღავენ აკაკი ბაქრაძეს. ეს რა უკმართი აზროვნება ქონია ამას და ეს ვინ ყოფილა და ასე შემდეგ, აი ასეთი და მისცა შესაძლებლობა შევარდნაძემ იმ თათბირძე აკაკი ბაქრაძეს, რომ ბოლომდე დაესაბუთებინა თავისი პოზიცია. ბოლოს კი თუ ეს მე დამთავრდა. და ამ დროს გამოდიან სხვები და ეს რა ხდება და ეს როგორ შეიძლება და ჩვენ მხარს უჭერთ და ჩვენ ვიბრძოლებთ იმისთვის და კულტურის მინისტრის მოადგილე ამბობს რომ ჩვენ სფეროში ყველაფერი წესრიგში და ასე შემდეგ. დამთავრდა თათბირი, გამოისტობრა ხალხი და ერთი წუთითო შევარდნაძე ამბობს აქ ბაქრაძე ჩვენ საგანგებოდ მოვიწვიეთ. იმისთვის რომ ვიცოდეთ გუშინ რა ილაპარაკა მაგამ და ახლა ამას გულისხმობდა. და რაც აქ თქვა, მან რასაც ფიქრობდა ის თქვაო და აქედან რო გახვალთ, ნუ ჩაქოლავთ მაგას. აი ხა გაიგე რა ხდება და ამ დროს მეორე დღეს გამოდის უკვე ეს არის 25-ში, 26-ში გამოდის ცეკას დადგენილება და საზოგადოებას მოუწოდეს ცენტრალური კომიტეტი და ორგანიზაციებს მხარდაჭერისაგან, რომ დაუჭიროთ მხარი ამ პროექტს. აი ეს სიტუაცია არის. სხვა ვერ იზრამდა ვერ.